ჩვენი სტუმარია უნიჭიერესი მსახიობი ვასიკო ბახტაძე. ანუ ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი რეზო ქათამაძე სერიალიდან ცხელი ძაღლი. გორძანდი ვასიკო, დაბრუნდი გენაცვალე. დიდი მადლობა ჩვენ შოუში სტუმრობისთვის. გენაცვალე, მადლობა პირიქით თქვენ. დიდი ხანია მინდოდა მომიპატიჟე მინე და თან ისე მოხდა რომ რაც ცხელი ძაღლის გამეორება დაიწყო აი მთელი ეს მოგონებები, ასოციაციები და აი ამ საყვარელ პერსონაჟთან და შენს არტისტულ ოსტატობასთან დაკავშირებით კიდევ უფრო მეტად წამოტივტივდა. არ გიფიქრია რომ იმ დროში როგორ მოახერხეთ და როგორ გადავიღეთ ეს ყველაფერიო? კი. იცი რა, ეხლა რო უყურებ მახსენდება თითეული მომენტი როგორ იყო, რა იყო რაღაცებით სანამ გადაღება იქნებოდა, რაღაცა როგორ მივდიოდით, როგორ მოდიოდით, რა ვიცი, ძალიან ისე რა, მაგრამ კეთდებოდა. ყველაფერს თავი დავანებოთ იმ სირთულეებთან, რაღაცა სიცივე, სიტბო, ზამთარში რო ზაფხულს იღებ, კინოში როგორ ხდება მოკლედ რა და თუ ისეთი გამოხმაურება ექნებოდა კიდე ყველაფერთან ერთად, რა ამას არავინ არ ფიქრობდა რა, რაღაცა ჩვეულებრივი ის გვეგონა, მაგრამ ისეთი შედეგი დადო რომ ძალიან დასამახსოვრებელი სერიალი გამოვიდა. ბატონო, ან ისეთი რომელმაც ასახა იმ დროინდელი ეპოქა, აი წარმოდგინა რო არ ქონდეს იმ წლებზე, შეხედავ ცხელ ძაღლს და მაშინვე დაიხატება ჩვენს თვალწინ აი ეს ეპოქა, რა დროსაც ეს შეიქმნა. ჯგუფი არსებობს მოკლედ ცხელ ძაღლოლოგების, ესე ვთქვათ რა, ინტერნეტ სივრცეში და ერთ-ერთი წევრი არის ლექტორი იმის, რა ქვია, უნივერსიტეტის რა. და იმას აქვს შეტანილი, მე მგონი რაღაც რაღაცები ბავშვებს, რომ უახლესი საქართველოს ისტორიის რაღაცა რაღაც უყურე ცხელ ძაღლს პირველს, მეორეს გამონათვალსია. გამოსაზე. საკითხი რა შეგვხვდა და ცხელი ძაღლის მეორე მესამე სერია და ხო, აი ესეთი ვარიანტია. ის ხო არ გიფიქრია გამეორებისას, რომ ძლივს დაავიწყდათ ხალხს, ქათამაძე რო არ და ეხლა გაუახლდათ ეს მოგონებებიო? ხო, აი ყველა თითქმის რა, ჩემი სახელი და გვარით უკვე ერევათ ბავშვობის მეგობრების, უკვე ქათამაძე თუ რაღაცა ისე მომმართავენ, აღარ შემიძლია რა. ხელბორკილები მქონდა და ამ ხელბორკილებს სანამ გადაღება ქონდა, ისე მივეჩვიე რომ ჩავარტყავდი, გავიკეთებდი ნემსი, შეხოდი წკაპი იყებოდა ბრახ და მოვიდა საჭმელი კატერინგი ეგრეთ წოდებული და იმაზე რა ქვია, ჩეულებრივ რადიატორით ჩამოვარტყე ეს და შეხე ბრახ და გავიკეთე, შევყავი ნემსი, ვიცი რომ უნდა გაიხსნას თუ რაღაცა, წკაპ წკაპ ვახარიღება ერთი ორი, თან ესენი ძიძახიან რომ ჩქარა გაცივდა თუ რაღაცა, დამბული არ გაიღო და საწყალი ზაზა ცხონებული არ გაუხსნა მაგას ურუშაძე, ზაზა რა მაგას არ გაუხსნა, ჯერ ჩვენ ჭამოთო და მერე გაუხსნით მაგასო. კარგად იყო ისე, კარგად მახსოვს. აი დიდებული პიროვნება და მართლაც გამოსული, რომელიც ძალიან დაგვაკლდა ყველას, ძალიან არგი კაცი იყო რა, სულ მეჩხუბებოდა რა. შენო სანამ მდგომარეობიდან არ გამოგიყვანო, მანამდე ვერ მიყავხარ იმ კონდიციამდე, რასაც მე ვითხოვ და მაგიჟებდა რა გადაღების დრო, შემოვიდა და არ ვარგა თავიდან შემოდი თუ რა, არ ვარგა და აგრესიულ კონდიციამდე ვერ მიყავდო. ხო და ნუ მოკლედ რო გავგიჟდებოდი მე და რო შემოვიდა და აი ეს იყო კარგი, მე მეტყოდა ერთხელაც ააგდო ქვა და შეუშვირა თავი, არ ვარგა, არ ვარგა ბიჭო, რით ვერ გაიგე თუ რაღაცა მეჩხუბება რა და რა ვიცი ზაზა, აი ეს არის რაც არის, მეც უკვე დავიღალე და აი მე გაჩვენებო რა, კარგი მეუთხარი და წავიდა ზაზა და უნდა შემოვიდეს, მე დავდექი ის კამერის უკან. ხო და გააღო კარები და შემოვიდა თუ არ ვარგა, მეუთხარი თავიდან შემოდი, თავიდან შემოდი. ძალიან ისეთი კაცი იყო რა, თბილი და თბილი რა. იმდენად დამაჯერებელი იყავი პოლიციელის როლში, რომ მე მგონი იმ პერიოდის კრიმინალური სამყაროს წარმომადგენლები გერიდებოდნენ. იყო ეგეთი შემთხვევა? კრიმინალური მთლად ეხლა კრიმინალებში არ მომხვდარ ვარ, მაგრამ გაშველებაში მომხვდი ერთხელ, მანქანით მოდივარ გვიან საღამოს და ეს დაცვის ბიჭები, პატარა 20 წლის ბიჭებს ისვრიან ესე რესტორნიდან რა, ყრიან და 1 2 სა აღარ დამთავრდა და რო გავერ მეგობარს უთხარი რა, მეთქი გააჩერდი, ცოდვები არიან, ახალგაზრდები არიან თუ რაღაცა და გააჩერდა. გააჩერა, გადმოვედი და სხვათა შორის ის ძალიან ცნობილი კურტკა მეც ვარ, რომელიც თელ სერიალი დამყობა და შევედი, რო შევედი უცებ ეს დაცვის ბიჭები 2 მეტრა ბეჭები ეს დაკონტული გაჩერდნენ, ისინი აქეთ გაიწინეს, ნაცემები გამობობღდნენ, ამომხედე გაგახარა ღმერთმაო და ესენ გასწორდნენ რა. იცით რაშია საქმე, სერიოზულად აღმიქვეს რომ იცით რაშია, ფულს არიხდიან თუ რაღაცა და
Veri klavt me utkari pulsu tu arıxtiyan, gada ixtiyan abarajda da, kakras patruli movida, qvelaze magari ratsiqo ra. Patruli movida da me shuashi vdgeva ra akra da, patruli shemovida, iseti ofitsialurobit momesalmet ro, chven patrulad sasiamonoba. U gadaukhede ik uke chemi sakme agar iqo da chemzva kas me utkari tsavlebi. Davo droze. Davasdo. İşte o egeti şemtkhovebis tkonia. Ერთი ესეთი პატარა თამაში მინდა შემოგთავაზო ვასიკო თუ უარს არ მეტყვი. კი ბატონო. ესეც ხელძახს ეხება. უნდაც კითხვას დაგისხვა, მაგრამ შენ ვასიკო ბახტაძეს როგორ სახელს? არამედ შენს პერსონაჟს. აი როგორ უპასუხებ და რეზო ქათამაძე. დავსვათ მაშინ ეს კითხვა, ხო? კი ბატონო, ძანეთ. რა მუხლით იყო დასაჭერი ტრეზორა? გამოხედვის გამო უნდა დაიჭირო მარტო კინოში მქონდა ეს ერა და ეხა მუხლი არ ვიცი რა მიესადაგებოდა ძმა. კარგი პასუხია, ორი პასუხი ეკრანზე. კი ბატონო. არა ძმო, ეს დასაჭერი იყო იარაღის უკანონო ნოტარება. ეგრე კი არ არის, თუმცა და მკვლელობის ამოე ჩათლახური შეკვეთა. თუ ძმა ხარ რა ვა. ვეღარ გაიგე კაცო შენა. Kargi da Zakharitsa sumero gura var damnashavi da. Vasiko, sheni rolebi imdenat dasamaxsorebelia, shtambeshtabi da saqvareli maqvorebelistvis rom suli da gulit gitsureb. Shens da maqvorebelsas rom khshidat gamochenliqavi ekranze, bevri zainteresov roli serialshi, kinoshi, chveni stumari gaqhtat unichieresi msakhiobi. Vasiko Bakhtadze. Magoba.